მზია ამაღლობელის სოლიდარობაზე კი არა, მზია ამაღლობელის თავისუფლების მოთხოვნაზე უნდა იყოს დღეს საუბარი ყველგან, თბილისში კი არა, მთელ საქართველოში, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის სინდისის საკითხი ამ ქვეყნის, რომ ჩვენ არ უნდა მოვითმინოთ, რომ საპატიმრო დაწესებულებაში უფრო მეტად საპყრობილეში ბიძინა ივანიშვილმა არ ჩასვას კონკრეტულად მზია ამაღლობელი, რომელიც არის ყველაზე სამართლიანი, ყველაზე შეუპოვარი და ყველაზე სანდო მედია საშუალების გამომცემელი საქართველოში ჩემი აზრით. ამიტომ აქ იმიტომაც უნდა ისმოდეს დღეს ეს ხმა, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში აი ამ დღეების განმავლობაში ერთი ნორმალური სიუჟეტიც კი არ გაკეთდა მზია ამაღლობელთან დაკავშირებით. ერთი ნორმალური ბექგრაუნდიც კი არ გაკეთდა იმასთან დაკავშირებით, რას აკეთებს ქართული სახელმწიფოს და ქართული საზოგადოების წინაშე ბათუმელები და ნეტგაზეთი, რომ გაიგონ რაშია საქმე, რომ მანიპულაციურად ის კადრები არ ატრიალოს საზოგადოებრივმა მაუწყებელმა, რომ თითქოს ამას თვითონ არ ჯერათ არც მათ და არც სხვა პროპაგანდისტებს, რომ მზია ამაღლობელი არის მოძალადე, რომელმაც პოლიციის უფროსი გალახა. ეს პოლიციის უფროსი არის კრიმინალურ სამყაროსთან თანაშეზრდილი ადამიანი.